Donc, ça m'habite, mais vous voyez, bon, quand je suis en gros training qui se drève, et quand je vais sortir de chart avec trans, et puis tout de suite, là, David, tout. Bien. Oui, assez. Megafogadták elszeledzett, olyan szerepet rom, mint Smith-Nobs, Natusat idegámi nőr, magán mint Smith-Nobs, Meszakatóz, Jövőn Orgán Tarabiz Kuratorilat, Orjata Csügymeti Cédán, Expertiz Kvalifikációt. Ասև էվրո կոչիս ասոցիեսիս ագրադիս դեպուլի կոչի գախլավարդ, սապճոց էվրիս, ուտի եկալատոս պրոգրամիս վրանչեսիս պլովելի, դայմունդիս տատուսիտ, ամաս զալիան դիդիսի ամաղիքովով Իսին արյան չու են ինվեստորելի գամի թարդա սազվալդարետ ուտխոյչի նողթա ինվեստիցիապիս մուսիտվա դա գամի թարդա էս սիստեմա։ Ես ես կորանելի սակ մուտիվի է չամունաթորի մանգրամ մեջ է զիրուզնակորատ Ակրաց մի դա սիրամաղիտուտ կարում անպատնյոր է թանգու ակությանում շոլու կոնտակտի, դեպիտ զումիս պլատվորմազ է դավատ արետ խորում է շեխվետրեպս, ասև է վիպրեզենտացիրծ ուսմեր է նիսինի չվես միր, Skyward Communities միր, կա Հես միսատ աջել դեպա չէ մի տրանիկի դա ամար չարտավտամով ուսմես մեն ինդա ռոմանիցոտ ես չու են իղվածլի, հրասացվակ էտեպի դանտլելիս դարով ուվաշիտ հայվանդելի հածլի հրասացվակ էտեպտը դա մատ պերսպետիվաշիտ խեմցխոնելովիս դա դիվերտորդա սարջոս դախմար է վիտ։ Սալիան դիդի ասետուկա թանադգումա ինպորմացիա մասալա դա բիվրիրամ, արիս չյոնս պլատորմազ է, արիս չյոնս մուշովաշիրոմ, ադամիաս խելիշերեց խոս կոնդես չյենի դախմարելիտ, չյենի թարատքոմիս, չյենի կոմպանիս, չյենի պլատվովիս, հով։ Մեր չեմ չես ախել աղարմոգի խոյբիտ, չինքիմա մեր եվ սատակսա տրենինգիս պրոցեսի չյեն դավիս ոտամուզը մուշավովով, դա կոմպանիս մարդոլովի դիսարդոս հանձը շեկսոլ արիս մոծոտեպուլի ռոնելմած չատվալարով այս թեմա, այս ասետի կորմատիտ մուշովովա խալքիս ուսիքն է մոտացանի ենսա ինտերեսով, նիշնոլովանի թյութոլ նածլսի ապտկերասացխետաթով, այն թունդած դիտի գասխորդեպա, այսվեց է տրադեցիուլ է մել է միսականխով, թիտով նատըզ է, թիտով պորմած է, ռացակարիս մոցեմ ունի, թիտով ուսլած է շեգուզ է ծալկ է թերմա վիլապարակոտ։ Հոգործ դասխորդեպ Այի ես ունդային որ չույնի միտավար է միզանի, իս է շերպտավոզոտվոմ ուադի վերտուկաս ադամիան, մախոմ, այի ամթի թողնած էլ չի, ամթի թողնած էլ չի, արիս դարիան բևրի
თემა გასარკვევი და გასავლელი, ასე თქვა. ჩვენ წინა შეხვედ რაზე ვილაპარაკეთ, აქციები კომპანიების შედარება მოვახდინეთ ახლანდელ სხვადასხვა კომპანიებთან, რა არის ბაზარზე უფრო აქტიურად მოთხოვნადი და მნიშვნელოვანი და პლუს გაქვე გავარკვიეთ თუ რა არის ჩვენი კომპანიას Covered Community, რა შეთავაზებები აქვს, რა წინადადებები აქვს, რომ ასე ვთქვათ, განსხვავება დაინახოს ადამიანებმა და მიხვდეს, რომ ჩვენ არ ყავს კონკურენტი ბაზარზე, ნამდვილად ასე არის, ხო? ამიტომ ამასთან დაკავშირებით ჩვენ ბევრ შეკითხვას პასუხობთ. პირველ რიგში პასუხობთ იმ შეკითხვებზე, რაც აინტერესებს ჩვენს პარტნიორებს და შემდეგ პასუხობთ იმ შეკითხვებზე, რაც უკვე კლიენტებსაც აქვთ ხშირად დასულ შეკითხვებზე, ასე ვთქვა, ხო? დღეს მინდა ცოტა ფინანსურ ნაწილსაც შევეხოთ, რაც ნიშნავს ინვესტიცია ჩვენ კომპანიაში. და არ დავიწყებ დღეს უკვე თემას იქიდან, თუ რა როგორ შეიძლება განასხვავოთ, ვინ ვართ ჩვენ ინვესტორები ვართ, ბიზნესის წარმომადგენლები ვართ, ვინ ვართ ვისველაპარაკები და ჩვენ ვინ ვართ. არამედ მე პირდაპირ მინდა გითხრათ, გადავიდეთ აი ამ ნაწილზე. აქედან დავიწყოთ, რას მიიღებს ადამიანი, თუკი ის ჩვენი პარტნიორი გახდება, ჩვენი ინვესტორი გახდება და რას ღებულობს ადამიანი ამ შემთხვევაში. ხო? აქედან როგორ შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ ასეთი დასკვნები. თუ კი ადამიანს მიაჩნია, რომ მისი ცხოვრების მანძილზე უნდა იყოს პერიოდი, ან უნდა იყოს რაღაც გადაწყვეტილება, რის მიხედვითაც ის რაიმე საკითხებს გლობალურს, არამარტო საკუთარი ჯიბისთვის, არამარტო საკუთარი შვილისთვის, არამარტო საკუთარი ოჯახისთვის და სახლისთვის შეიძლება იფიქრო, არამედ მიიღო მონაწილეობა საზოგადოებრივ საქმეშიც, ან მიიღო მონაწილეობა რაიმე გლობალურ პროექტებში, რომელიც ასე ვთქვათ, გავლენას ახდენს საზოგადოებაზე, უკეთესი ცხოვრებისაკენ, პლანეტაზე, ბუნებაზე, ეკოლოგიაზე და ასე შემდეგ. დღეს თუ თქვენ გასმით უსმენთ დღევანდელ თემებს და ზოგადად რა არის პოპულარული მთელ მსოფლიოში, პირველი შეგვიძლია ვთქვათ, პოპულარობა დღეს აქვს თემებს და პროექტებს, რომლებიც უკავშირდება ეკოლოგიურ გარემოს, ხო? ასევე პოპულარობა აქვს დღეს, მით უმეტეს პანდემიის პერიოდში, ისეთ პროექტებს, რომლებიც კარგად ვითარდება ონლაინ სივრცეში. და არ ითხოვს ბევრ დანახარჯებს იმისათვის, რომ შენ ოფლაინში ამ პროექტის შესახებ ინვეს გააგებინო, ხო? პოპულარობა აქვს ასევე, თქვენ კარგად ნახსოთ, პანდემია რომ დაიწყო, იყო ასეთი საუბარი, საუბრები გიოდა საქმიან წრეებში, რომ ინვეს ინვესტიციების გაკეთება და ჩადება, ასე ვთქვათ, ფულის დაბანდება უნდათ ადამიანებს, არა საქართველოს ლაბორატორიაში, არამედ უცხოეთზე, თურქეთზე კონკრეტულად, ხო? ისეთ პროექტებში, რომელიც ჯერ არ განხორციელებულა. ეს იცით როგორი სიტუაცია იყო? მე იმ წელიწადს, სანამ პანდემია დაიწყებდა, ფაქტობრივად პანდემიის პროცესში მე ვიყავი წარგზავნილი თურქეთში ამბასადორის სტატუსით კომპანიის მიერ მიმდინებაში. იქ ჰქონდა ბევრი შეხვედრები, იყო დიდი კონფერენცია ჩავატარეთ მართულობის საბჭოსთან ერთად და გამოიკვეთა ის, რომ იმ დარბაზში, სადაც შეხვედრები ყავდა, ძალიან ბევრი საქმიანი ბიზნესმენები იყვნენ სტუმრად. მათი უკავშირი მის მერე, რაც ეს კონფერენცია ჩატარდა, მათი უკავშირი ხშირად გვესმოდა, მოდიოდა ჩვენამდე ინფორმაცია. და იყო ასეთი ტენდენცია, რომ ჰქონდა საზოგადოებას ფული 10%, დიდ ფულზე ლაპარაკი, ხო? რომელსაც უნდოდათ ინვესტიციების განხორციელება და ეძებდნენ პროექტებს, რომელიც ჯერ არ განხორციელებულა, მაგრამ იყო პერსპექტივაში. იმიტომ რომ უკვე გუშინდელ ბიზნესში, გუშინდელ საქმეში ახალავის უნდოდათ თანხის დაბანდება, მიხვდნენ, რომ ძალიან ბევრი რამ სოფლიოში შეიძლებოდა. პანდემიამ ეს დაადასტურა. ნამდვილად გამოჩნდა პანდემიაში ისეთი საკითხები, თემები და პროექტები, რომელიც შეიძლება აქამდე არ ყოფილა პოპულარული, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ გამარჯვებულები გამოვედით, იმიტომ რომ ჩვენი თემა ინოვაციური სატრანსპორტო მეორე დონის სისტემები არა მარტო ეკოლოგიურია, არა მარტო კომფორტულია და 22 საუკუნის თანამედროვე ტრანსპორტია და რევოლუციური ტრანსპორტია, ასე ვთქვათ, ინდუსტრიაში, არა მარტო, არამედ იგი არის კომფორტული კონკრეტულად აი ამ დღევანდელობასთან შესაბამისობაში, მოდის შექმნა არ ჭირდება, ხო? აი ამ მანქანებს, იუნიბუსებს,
აქვს ისეთი ფორმის მანქანები, პატარა ბიზნესებიც, რომელიც განკუთვნილია პატარა ჯგუფებისთვის, ოჯახებისთვის და ასე შემდეგ, ხო? ყოველ შემთხვევაში პირდაპირ პასუხობდა პანდემიის პროცესში ჩვენი სატრანსპორტო სისტემები იმ დროინდელ სულ რაღაც 2-3 წელიწადზეა ლაპარაკი, პროცესებს პასუხობდა თავისი ვიზუალით, შესაძლებლობებით, კომფორტით და ასე შემდეგ. და ამას უპასუხებს ყოველთვის, რადგანაც არ უნდა გავიდეს. თუ გადავხედავთ კატაკლიზმებს, რომელიც მსოფლიოში ხდება, რეალურად ამ კატაკლიზმებში ესეთი სატრანსპორტო სისტემები როგორც გადარჩენის საშუალებაც კი არის. თუ ასე ვიფიქრებ, ხო? ამიტომ საინტერესოა ძალიან, რომ დღეს გლობალურად თუ გვინდა რომ შევხედოთ, აი ეს ადამიანებისაც უნდა მონაწილეობდნენ ისეთ პროექტებში, რომელიც წვითავს საქვეყნო საქმეებს, ერის საქმეებს, პლანეტის საქმეებს, ეკოლოგიის საქმეებს, წვითავს და ასე შემდეგ. ძალიან პოპულარულია დღეს ასეთ პროექტებში მონაწილეობა. მოდით ჩვენ განვსაზღვროთ, რა არის პროექტი, რაში ჩვენ მონაწილეობთ, რომ ეს არის მსოფლიო დონის პროექტი სატრანსპორტო პრობლემების გადაწყვეტისთვის, რომელიც არსებობს მთელ მსოფლიოში და როგორც მაგალითად საუკუნის წინ მატარებელს ჰქონდა პერსპექტივა, რომ იგი უნდა განვითარებულიყო როგორც ტრანსპორტი, ასეთივე სფერო, ახალი სფერო, სიმებიანი სატრანსპორტო ინდუსტრია იბადება დღეს, უკვე დაიბადა ფაქტურად, მაგრამ მშენებლობის პროცესშია და რა თქმა უნდა ამას დაჭირდება რამდენიმე წელი, რომ ყველა ქვეყანაში რაღაცა გაჩნდეს, ნაწილი მაინც აშენებული, რომ ხალხმა ეს აღიქვას და დაინახოს ეს რეალობა, რომ ეს დღევანდელი ტრანსპორტია უკვე, გუშინდელი ოცნება აღარ არის, ხო? ამიტომ დაიწყო ანატოლი უნიცკი, რომ მისი მშენებლობა არა მარტო ბელორუსის ტერიტორიაზე ეკოტექნოპარკში, არამედ ამერიკული უნივერსიტეტის ტერიტორიაზე შარჟაში, არაბეთის ემირატებში. ესე იგი, ეს რას ნიშნავს? გასაგებია, რომ არაბეთი არის ქვეყანა, სადაც ისეთი ფინანსები არსებობს, რომელთაც შეიძლება უამრავი ექსპერიმენტი ჩატარდეს და ძალიან ბევრი რამ იტესტება ქვეყანაში, ისინი იხდიან ამაში ფულს, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენი პროექტი გამოირჩევა თავის შესაძლებლობებით და ის არა მარტო დასატესტად, ასე ვთქვათ, დახტახტა ეს ქვეყანა, არამედ მის განვითარებაზე და ახალ პროექტებზე ხელის მოწერასაც კი უკვე დაიწყო ხელის მოწერები, ხო? 4 პროექტი ხელმოწერილია და კიდევ სადაზე ეს პროექტები შედგება. რა თქმა უნდა, ეს არ არის ორი კვირის ამბავი მეგობრებოს, არ არის კომპანია, რომელსაც აქვს პროდუქტი, რომელსაც იყიდი, გაყიდი, შეჭამ და გემოს გაიგებ, ესე არ არის, მაგრამ სამაგიეროდ ეს სატრანსპორტო პრობლემების გადაწყვეტა არის გლობალური საკითხი. და სატრანსპორტო პრობლემებში აუცილებლად იგულისხმება ეკოლოგიური პრობლემები, აუცილებლად ეს პირდაპირ არის გაიგივებული ეკოლოგიასთან. ამიტომ ადამიანებისაც აქვს ამბიციები, რომ მიიღონ მონაწილეობა გლობალურ მსოფლიო დონის პროექტებში. ეს პროექტი ამისთვის ზათარის, რომ თითოეულ შეუწყოს ხელს. რაც შეეხება სოციალურ გარანტიებს, სოციალური გარანტიები სწორედ იმიტომ არსებობს ეს ეცეში, რომ შეთავაზებები არის მრავალფეროვანი, მრავალმხრივი და თითოეულ ადამიანს, თითოეულ პარტნიორს და ინვესტორს აქვს საშუალება და უფლება გამოიყენოს ეს ბერკეტები, რათა მისი სოციალური მდგომარეობა ყვალინდელი გარანტიები შეიქმნას. ამ პროექტში ნამდვილად შეძლებთ, რომ შეიქმნათ ეს გარანტიები, თუ კი თქვენ ამას გამოიყენებთ. თუ ადამიანი გახდა ინვესტორი და არც ერთი შეთავაზება, არც ერთი წინადადება არაფერში არ გამოიყენა კომპანიის, შეიძლება სოციალური გარანტიები ქონდეს, მაგრამ შექმნილი ქონდეს სხვა სისტემა, ნახო, სხვა ინდუსტრიიდან, ან სხვა სამსახურიდან. ჩვენს პლატფორმაზე ამის საშუალება არის ყველასთვის. ყველასთვის თავადია იგი შემოვიდეს, გახდეს ჩვენი ინვესტორი და შემდეგ ხელეწიფება ყველა ეს პერკეტები, ხო? თუ ვილაპარაკებთ ცხოვრების გაუმჯობესებაზე და ახალ სტილზე, ახალ საცხოვრებელ პირობებზე, გასაგებია, რომ შესაძლოა შენ მონაწილეობ ინოვაციებში, ახალ ტექნოლოგიებში, ერკვევი და შენ ყოველდღიურ განვითარებაში გინდა იყო, იმიტომ რომ ახალი ტექნოლოგიები ამას ითხოვს, მისი მომსახურებას, მისი გაყიდვას, თუნდაც ის რაღაცა ჩვენ ვუშვებთ, ხო, აქციების გაყიდვა, ყველაფერი ითხოვს სწავლებას. ეს გასაგებია, რომ ახალი სტილის ცხოვრებაზე გადაგიყვანს და თუ კი შენ ამას ასე კიდევ ვიტყვი გამოიყენებ,
ესე იგი შენ შეგიძლია ეზიარო ამ ახალი სტილის ცხოვრებას და შენზეა დამოკიდებული, რა თქმა უნდა, კომპანიას ეს გამზადებული აქვს მეგობრებო ყველასთვის, ვინც შემოდის პარტნიორად, ვინც შემოდის ინვესტორად ამ პლატფორმაზე და ყველას აქვს საშუალება რომ გამოიყენოს ეს ყველაფერი. ხო, რაც შეეხება ნოოსფერულ განვითარებას, ნოოსფერული განვითარება ჩვენ თვითონ უკვე ვილაპარაკეთ ამაზე, ნიშნავს, როდესაც ახალი პროექტია და ჯერ არ დაწყებულა სადმე, ის უკვე ინოვაცია და ნოოსფეროა. თუ კი შენ ასეთ სფეროში მონაწილეო, შენ როგორც ადამიანს, როგორც პიროვნებას, როგორც თანამშრომელს, როგორც პარტნიორს და ინვესტორს გაქვს უდიდესი პერსპექტივა სწორედ ნოოსფერულ განვითარებაში მიიღო მონაწილეობას და თვითონ იყო ჩართული ამ პროცესებში. და თუ კი ვიფიქრებთ, რომ ჩვენ მინდა დღეს ავაწყოთ საქმე და ბიზნესი დავიწყოთ, ეს გამზადებული ბიზნესი, მზა ბიზნესი აქტიურად ჩვენ SOS პლატფორმის სახით გვაქვს. სხვათა შორის, რაც შეეხება ბიზნესთან მის ბერკეტებს, როგორ შეიძლება გამოვიყენოთ, შემდეგ შეხვედრა დაზე მე ვეცდები გაგიზიაროთ ეკრანი ჩვენი პლატფორმის და ამ პლატფორმიდან გაჩვენოთ, რატომ ქვია ამას მზა ბიზნესი. ყველა დეტალს აგიხსნით. რატომ ქვია ამას გამზადებული ბიზნესი, რა პერსპექტივა არის და რა მისის რა საშუალებები შეიძლება ამ ბიზნესში აქტიური მონაწილე იყოთ. და რა თქმა უნდა, შემოსავალი შეიქმნათ ისეთი თქვენ რომ გჭირდებათ. ხო? ამიტომ ამასაც რა თქმა უნდა ვილაპარაკეთ. თუ კი ჩვენ დღეს ვიმუშავებთ არამისაც რომ შემოსავალი მივიღოთ, არამედ იმისაც რომ დაეხმაროთ ადამიანებს. ეს არის პროექტი, რომელიც საშუალებას გაძლევს. კიდევ ერთი ამბიცია, რომელიც ძალიან ბევრ კეთილმოსურნე ადამიანს აქვს, დაეხმაროს სხვას. Ну, это чем субъективное взгляд, მაგრამ я фикро про адамის бедниერება. Сторед имашია, როცა გაგშენ უნარი და საშუალება სხვას გაუზიაროს, ვისი სიხარულის და ბედნიერების თანადგომა შეძლო და დაეხმარო ადამიანს, სხვებს დაეხმარო. ხო, აი სწორი თამაშია, შენ ცხოვრების ბედნიერება, არა მარტო ის, რომ შენ საკუთარ თავზე ზრუნავ, არამედ სხვაზე დახმარება შეძლო. აი ამ შემთხვევაში ასეთი ადამიანებს ფული მართლა მოდის თავისით. თუ კითხვენ გადაწყვეტილებას ღებულობთ, რომ გინდა სხვა ადამიანებს დაეხმაროთ, ისევე როგორც თქვენ ხართ კარგად აქ, როგორც პარტნიორები, ასევე იყოთ კარგად, იყოს კარგად ყოველ თქვენი ადამიანის გარემოცვაში თქვათ, ხო? ეს არის მეგობრებო მსოფლიო დონის პროექტი, რომელიც ის უნდა გააკეთოს შეუძლებელი ჩვენმა თაობამ, აი ახალმა თაობამ, რომელიც ასე ვთქვათ, ვეზიარებთ ამ პროექტს და ამ შემთხვევაში ჩვენ გვეუბნება წარმოუდგენელი რამ მომავალში. ამიტომ თუ კი ფიქრობს ადამიანი რომ ხელი შეუწყოს ამ პროექტს, იცოდეთ რომ ეს ყველაფერი თქვენი შვილებისთვის და თქვენი მომავალი თაობისთვის კეთდება. ნამდვილად ასე არის, ხო? კარგი, მოდით გავიხსენოთ თუ გაქვთ კონდაქტ შეხება თქვენ ამ სიტუაციას და მე პირადად ვუშაობ კავშირ გამბლობის სამინისტროში და ამ თემასთან ნამდვილად შეხება მქონდა, როდესაც კავშირ გამბლობის სისტემები წლებით ნაშენი ATS-ები, წლებით ნაშენი რადიოსადგურები და ასე შემდეგ, ერთ ჩვენიერ დღეს უნდა ასე ვთქვათ, უნდა აარიყოს, უნდა გაქრეს. ჩემთვის პირადად მე როდესაც იქ ტექნიკურ სამსახურში მუშაობდი, ხო? ჩემთვის პირადად ეს იყო რაღაცა ისეთი მიუღებელი, ვამბობდი რომ როგორ შორს სოფელშიც ტელეფონი გიდგას და აი ეს რა გინდა მეთქი, ეს რაღაც ახალი მობილური, რომელიც ხოც მეუბნებია რომ ძალიან შორს მას სოფელშიც იგიდანაც ადამიანს დაელაპარაკები და თან დაინახავ და იმდენად ძლიერი სისტემა იყო კავშირგაბმობის სისტემა, საქალაქო ტელეფონი, საქალაქთაშორისოები ჯერ მარტო რამხელა კაპიტას ფლობდა ATS-ების და შენობების სახით, რამხელა კადრს ფლობდა, ხო, 8000 10000 კაცი მუშაობდა. მე ვერ წარმომედგინა როგორ შეიძლება და აი ეს ერთ შეგერდას გამხრალიყო და ყოფილიყო მის მაგალად რაიმე სხვა. მე პირადად მეგობრებო 58 წელს ვარ. ეს დაახლოებით მოხდა 40 წელს რომ ვიყავი, ну, სადღაც 18-20 წლის წინანდელ ამბავს ვამბობ. 18-20 წლის წინანდელ ამბავს. არ არის ძალიან დიდი შორეული წარსული. ეს არის სისტემა, რომლის თავიდან ბოლომდე მოხდა ინტერნეტიზაცია. მიწაშიც კი და მიძეზევითაც რა კაბელიც კი იდო, გასადენიც იდო თუ კაბელი და ჩვენ კაბელებს ეძახოდით, არც ერთი ცალი არ დარჩა ძველი იქ და ყველაფერი შეიცვალა ახლით.
თელი თელი ქსელები შეიცვალა, ხო? ასე იყო ცხოვრებაშიც, ასე იყო ამერიკაშიც, ასე იყო ევროპაშიც, ჩვენზე უფრო ადრე. გასაგებია რომ ეს უცხოეთში ნახი ქონდა, მაგრამ ვერ წარმოგვიდგინა რომ ამ ხელა უძლიერეს სისტემას უცებ რაღაცით შეცვლიდნენ, მოარღვებდნენ. მაგრამ ეს ყველაფერი ძალიან კარგა ტექნიკურად მოხდა. მით უმეტეს, როცა სატრანსპორტო სისტემა ბევრად მარტივია, გადავიდეს ახალ რელსებზე, იმიტომ რომ მას სადენებით შეერთება არ ჭირდება, სადაც გაიული ორგან შეიძლება რომ ტრანსპორტი გააკეთო და ახალი შექმნა, ხო? თუმცა მაინც, იმიტომ რომ ჩვენ არ ვცვლით, ჩვენ ახალს ვნერგავთ, ხო? ესე იგი, ჩვენ რო შევცვალოთ ეს ნიშნავს, რომ რკინიგზა, მეტრო, ტრამვაი და ყველაფერი უნდა შევცვალოთ, რატო? პირიქით, ეს არის დამატებითი ახალი, იმიტომ რომ მიწაზე არ ვარ. ეს არის მიწის ზედა ტრანსპორტი, მიწიდან 2 მეტრის ზევით, რეალურად 2 მეტრის ზევით უნდა აშენდეს, არაფერს არ ვეხებით, ახლა მე რა შედარებას გიკეთებთ? მე რომ ვუშავდი კავშირ გაბლობაში და ვიცოდი როგორ ინერგებოდა ჩვეულებრივი ტელეფონი და მობილურზე ეს ყველაფერი, ყველაფერი უნდა შეცვლილიყო. ის როგორ ჩვეულებრივი კაბელი შეიცვალა ბოჭკოვარეთ და რადიოსარელეო ხაზები შეიცვალა აი ამ ციფრული ტექნოლოგიებით და ინტერნეტიზაცია მოხდა, აქ ბევრად რთულად იყო საქმე და მიუხედავად ამისა, ამას არ დაჭირდა 20 წელი. 20 წლის წინ და იყო ეს პროცესები, მაგრამ ამას არ დაჭირდა 20 წელი, რომ ეს შესრულიყო. სულ რამდენიმე წელიწადში ის უკვე იყო განახლებული, და თქვენ კარგად ვისაც გახსოვთ, გემახსოვრებათ, როგორი სისწრაფით შემოიჭრა მობილური სისტემები ჩვენ ქვეყანაში და დღეს უკვე რამხელა სისტემები გვაქვს, ხო? ამიტომ მეგობრებო, ხო? მაგაშია საქმე, რომ თუ კი მაგალითად ტრანსპორტზე ვილაპარაკებთ, ხო? აი როგორც ერთი მანქანა მეორე შეიცვალა და ასე შემდეგ. ჩვენ შემთხვევაში მით უმეტეს არაფერი არ არის დასარგობი და გასაფუჭებელი, პირიქით ემატება იქ, სადაც ტრანსპორტი არ გადის, ემატება იქ, სადაც გადატვირთულია, ემატება მეორე დონეზე და ამას თავის ისი აქვს, მაგრამ ეს არის ცალკე ინდუსტრია, ცალკე სისტემა და უნდა გავიაზროთ ის, რომ ეს არ არის რთული გასაკეთებელი. გადაწყვეტილების მიღება ქვეყნების მიერ ბევრად უფრო არის გახანგრძლივებული პროცესია ეს, ასე ვთქვათ, პროექტების მზადება და შესრულება, ვიდრე თვითონ მშენებლობის პროცესი. ამიტომ ვფიქრობ, რომ პერსპექტივაში ჩვენ გაზეთებს ვმუშაობთ, ჩვენ არ ვაშენებთ, ჩვენ ყიდით აქციებს ანატოლი უნიცკის ამ უნიკალურ პროექტის, მაგრამ საინტერესოა, ხო, რომ მიიღოთ მონაწილეობა თუნდაც შეგრძნობაში, როგორც წავა პროცესები, ვუყურებთ და ასვადებთ ამ პროცესებს და ხედავთ, რომ ძალიან სწრაფად ვითარდება ყველაფერი, ხო? ნუ გასაგებია ეს 2-3 წელი ყველგან იყო შეფერხება პანდემიის გამო, თუმცა კომპანია ჩვენ არ გავჩერებულოთ, მუშაობდით ონლაინში, მუშაობდით და ისედაც საინჟინრო კადრი მუშაობდა, თავის საქმეს აკეთებდა, ხო? არავით არ შეზღუდები არ ქონდათ, იმიტომ ქარხანა ბელორუსიაში იყო და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ბელორუსიაში ერთი დღე არ შეწყვეტილა არც მუშაობა, არც სწავლა და არაფერი. ესე გაიარა ამ პანდემიამით. ამიტომ აი ამ კუთხით თუ შევხედავთ, ნამდვილად არ გაჩერებულა ჩვენი პროექტი სულ განვითარებაში იყო ეს 2-3 წლის განმავლობაშიც კი. დროა დაუკარგიათ, ასე ვთქვათ, ხო? ჩვენი ინვესტორი, ვინ არის ჩვენ? ჩვენ ვართ ინვესტორები, რომლებიც ინოვაციური სატრანსპორტო ტექნოლოგიების თანამფლობელები ვართ. ინოვაციური სატრანსპორტო ტექნოლოგიის თანამფლობელობას ნიშნავს ეს. თუკი შენ გადაწყვიტავ და შეიძენ აქციას, რასაც გადაწყვიტავ ისეც. დღეს მე მინდა ვისაუბრო იმ მოგებებზე, რომელიც ფინანსურ საკითხებს ეხება, რა უნდა გავაკეთო იმისათვის, რომ გავაკეთო სისტემა, მქონდეს შემოსავალი თუნდაც თვეში, მაჩვენეთ, აი ვთქვათ, გეკითხებათ ადამიანი ამ პარტიოლი, მაჩვენეთ, როგორ შეიძლება მე მქონდეს თვეში მაგათ $200 ან $800, ხო, თვეში როგორ შეიძლება მქონდეს? რა არის საჭირო ამისათვის, რომ გაკეთეს? პირველ რიგში უნდა შეიქმნას ჯგუფი 4 ადამიანისაგან. ეს ჯგუფი რას ნიშნავს? გაიწეროს გეგმა, როგორ უნდა გავაკეთოთ 4 კაციანი ჯგუფი. ვინ არის ხა ეს 4 ადამიანი? ეს 4 ადამიანი შეიძლება იყოს ჩემი მეგობარი ნათესავი, ახლობელი ან ლიდი. ლიდი არის სოციალური ქსელებიდან მოსული დაინტერესებული ადამიანი, რომლებსაც ნახა პატარა რეკლამა, ნახეს
და ასე თქვა ჩიავს ეს იქ ჩიავს ეს გრაფა, საიდანაც ის შემოდის მერე და უსმენს ჩვენს პრეზენტაციას 6-4 წუთიანს, აინტერესებს, იქტოვებს თავის ინფორმაციას, ტელეფონს, რეკვიზიტებს და შემდეგ ჩვენი ოპერატორები უკავშირდებიან ასეთ ადამიანებს, ლიდები ქვიათ და გავარკვევთ იმ სიტუაციაში რა კითხვებია, რატომ დაინტერესდა ჩვენი პროექტით და შემდეგ უკვე ვაძლევთ ამ ინფორმაციას და ჩვენს წინადადებებს ვაძლევთ. აი ეს არის 4 ადამიანი, თუკი ჩვენ გადავწყვიტავთ რომ ეს 4 ადამიანი შევიყვანოთ პროექტში. მიზანი არის ერთი ასთან ფასდაკლების მიღება, არის მიზანი ამ ადამიანებს, ეს ადამიანები დავაინტერესოთ. თქვენ კარგად იცით რომ პირველ რიგში პრეზენტაცია უნდა მოისმინოთ. ასე დავაჩვენოთ როგორია დისკონტი დღეს და რატომ რომ მან დაინახოს 100-დან რა, რას ნიშნავს რომ იღებს თუკი ასე მოიქცევა, ხო? თუ ჩვენ კვირაში 5 შეხვედრას ჩავატარებთ, აქედან 4 რეგისტრაცია იქნება, ფაქტობრივად ყველას დავარეგისტრირებთ, ხო? ნებისმიერ პაკეტს რასაც აირჩევენ, ავიღოთ ახლა მრავალფეროვანი პაკეტი, რომელიმე მაგალითად ერთი ავიღოთ $50 რო ჭირდება თვეში გადახდა და 5 თვეა განმადება, $100 რო ჭირდება და 5 თვეა გადახდა განმადება თვეში $100, $200 თვეში განმადების თანხა და $1000 თვეში ეს არის ინოტრანსი 3 თვეიანი განმადება. დანარჩენი არის 5 თვეიანი, ხო? თუ მაგალითად ამ ადამიანებს სწორა დაუხსნით, კარგად დაუხსნით და მიმეხმარებით იმაში, რომ მათ აი ეს თავისთვის ეს განმადებები გახსნან, ეს პაკეტები 4-მა გახსნას, ხო? ამ შემთხვევაში 15% ის არის პირადი თქვენი ნამუშევარი, ამიტომ 15% დაგირიცხავთ კომპანია ბონუსის სახით თქვენს პლატფორმაზე საფინანსო ნაწილში. და ეს იქნება $50 თუკი გადარეცხა თქვენმა ახლობელმა მოზიდული ინვესტიციის გადარეცხვის შემთხვევაში, $50 გადარეცხვის შემთხვევაში 15% დაგირიცხება. დიახ, და ეს არის $7.50. თუ მაგალითად გადარეცხა $100, ეს იქნება მეგობრებო 15% $15. $200 თუ გადარიცხა, გექნება 15% $30. $1000 თუ კი გადარიცხა, 15% აქედან $150 გექნება. თუ თქვენ დააკვირდებით ჩვენ ახ რასაც ვიხილავთ ახლა. რასაც ჩვენ ახლა ვიხილავთ, ნახეთ. ახლა მე ერთი წუთით ესე იგი თუ მაგალითად ვიანგარ შეფ ჩვენ რომ ამას გავაკეთებთ ერთი კვირის განმავლობაში თუ ამას დავაჯამებთ გამოგივა $202 კვირაში და თუ იგივეს გამოვიმეორებთ ერთი თვის განმავლობაში ყოველ კვირას გექნება თვეში $808. Ну, ეს არის დაახლოებით დაბრუნებული ციფრი და ეს არის მხოლოდ პირდაპირ რეგისტრაციებისგან. თქვენი პირადი ნამუშევარი. სამაგიეროდ, აქ ყველაზე მთავარი რა არის? უნდა მოიქციოთ ყურადღება ამას. აქ არის ყველაზე მთავარი ის, რომ ჩვენ აქ რასაც ვაკეთებთ, ეს განმადებებია. ეს იგივე გამოვიდება შემდეგ თვეშიც. 5 თვის განმავლობაში ეს გამოვიდება. ხდები? სამაგიეროდ ჩვენ გვექნება დრო, სანამ ეს განმადებები ჩვენ ასე ვთქვათ ავტომატურ რეჟიმში ეს ბონუსები ჩვენ ვერიცხება, 5 თვის განმავლობაში გვერიცხება $200-დან $800-ამდე. ხო? მაშინ შეგვიძლია უკვე შევქმნათ ახალი ადამიანებისგან სისტემა, რომელიც ასევე გააკეთებს, ასეთ შეკვეთებს და სანამ ეს დამთავრდება ეს განმადებები 5 თვის განმავლობაში, მეორე ეტაპი ასე ვთქვათ შემოეხინება ამ შემოსავლებს, ხო? ესეც მეორე ეტაპი. თუკი ჩვენ დუბლიცირებას გავაკეთებთ ჩვენ სისტემაში და რასაც ჩვენ ვაკეთებთ კვირის სამუშაოს და ერთი თვის სამუშაოს, იგივეს გამოიმეორებს ჩვენი ეს ახალი პატრონები 1 2 3 4 4-დან დონას 2 ან 3. შემდეგ გვექნება მეორე დონიდან თანხა, მესამე დონიდან, მეოთხე დონიდან და ასე შემდეგ, ხო? მოკლედ აი ასეთი ეს სქემა
ეს სქემა, მეგობრებო, გვაჩვენებს პირდაპირ, რომ შემოსავალი საკმაოდ მაღალია სკაიპის კომუნიტიში, მთავარი ადამიანებმა ამის გამოყენება მონიტორმოთ, ხო? ინვესტირების რაში მდგომარეობს იმედიანი სტრატეგიაში ინვესტირების უპირატესობა. რა არის ინვესტირების უპირატესობა? რას ნიშნავს? აქ გავაკეთო ინვესტიცია. რატომ არის უკეთესი ვიდრე სხვა კომპანიაში? თუკი ჩვენ ასეთი სახით შევხედავთ, როდესაც უყურებთ პაკეტების შეძენის სახით და ინვესტიციების მოზრდვის სახით, ხედავთ, რომ აქ ესეთი შემოსავალი გვაქვს. თუ მაგალითად თანხის შენახვის პროცესს შევხედავთ, როგორ შეიძლება ჩვენ ინვესტიცია გავაკეთოთ $1000 ესვეცეში და გავაკეთოთ, შევინახოთ თანხა $1000 იგივე ბანკში. Ну, ახლა ბანკების სიტუაცია ალბათ ყოველთვის ცნობილია და რაღაც ახალს მეათ არ ვამბობ, მაგრამ მაინც გავიაროთ ხომ ეს საკითხები, რომ თუკი თქვენ აკეთებთ ინვესტიციას ესვეცეში $1000-ას, ჩვენ კარგად ვიცით, რომ ნომინალური ღირებულება ერთი აქციის იქნება, რომ დამთავრდება მე-15-ის ბოლოს იქნება $1, ერთი აქცია. $1000-ად თქვენ შეგიძლიათ იყიდოთ ამ ეტაპზე 40000 წილი აქცია და თუკი ნომინალურ ღირებულებაზე ჩვენ ამას გავამრავლებთ, ეს იქნება $40000, ხო? ასეთ შემთხვევაში თუკი ვაკეთებ ინვესტიციას და არც არავის ვეუბნები, მხოლოდ მე ვარ ინვესტორი. ხვარი არის ესეთი ადამიანები, ძალიან ბევრი ინვესტორია, რომელიც არ მუშაობს როგორც პარტნიორი და არ ასე ვთქვათ, ინვესტიციების მოზიდვაზე არ მუშაობს, ხო? მათ შემთხვევას ვამბობ ახლა, მეორე შემთხვევას, რომ მე მაქვს თანხა $1000 აქციებში გადახდილი, ან მაქვს თანხა ბანკში. თუ მაგალითად 22 წელს ინვესტიციები დისკონტით 1.50-დან არის, ხო? და საინტერესო ის არის, რომ 40000 წელს ფლობს $1000 ადამიანი. მიმდინარე ინფლაცია სლოვაკეთში, ახლა სლოვაკეთის მაგალითი აქ გაკეთებული, იყო 15%. $1000 ვისაც ჰქონდა ბანკში შენახული, $150 დანაკარგი მოხდა იქ. და რჩებათ $850. იქიდან რჩებათ, იმიტომ რომ ბანკს ჰქონდა ასეთი პროცენტული დანაკარგი. ახლა ჩვენთანაც მიდის ესეთივე პროცესი საქართველოში. ერთი წლის და ორი წლის წინ, თუნდაც რამდენიმე წლის წინ აღებული სესხებთან პროცენტის რაოდენობა გაიზარდა. ეგონა ადამიანს, რომ ასეთ პროცენტში ქონდა სესხე აღებული, ეს გამორმაგებული პროცენტების გადახდა უწევთ მეგობრებო. და არავინ არ არის დამოკიდებული არაფერზე, სხვაზე არ გაქ სესხე უკვე აღებული და უკვე წლებია იხდიდა პროცენტი გაგიორმაგდა. იძულებული ხარ წაიღო და გადაიხადო, ხომ ასე არა? ესე იგი, მას შემდეგ რაც კომპანია საფონდო ბიჟაზე გაიტანს თავისუფალ აქციებს, ნომინალის მიხედვით ერთი აქცია იღება $1, ხომ ასეა? ასეა. აი ამ პროცესში სანამ საფონდო ბიჟა იქნება მოსაოდნელი ინფლაცია სლოვაკეთში 20%-ს კი გაიზარდა და გაიზარდა უკვე, ახლა დაიიქნება. ეს შეადგენს უკვე დანაკარგს $850-დან კიდევ $150-მდე და $1000 ჩამოვა $680-მდე. ესე იგი, თუ კი $1000 ჰქონდათ 2020 წელში, 21 წელში ბანკში შენახული ანაბარი 23 წელში გექნებათ 680, იმის მაგალითად, რომ ამ ანაბარზე თანხა გაზრდილიყო, ხო? და არაბებია წევა ამ ინვესტიციას. აი ჩვენ შემთხვევაში ინვესტიცია 40-ჯერ გაიზრდება $1000-ზე, რომ გამომრავლოთ, იმიტომ რომ ერთი აქცია იქნება $1-ის დოლფასი, $40000-ის ღირებულების გახდება ჩვენი აქციები. და იქ დაიკარგება წელიწადში, ორ წელიწადში $320, თუკი ბანკში დავდეთ იგივე რაოდენობის თანხას. ეს არის ძალიან საყურადღებო, როდესაც ჩვენ ვთქვათ, ვერ მერგვებით ასეთ საკითხებში, რა თქმა უნდა, ხა ფინანსურ საკითხებში, საბანკო საკითხებში, ყველაფერში მე ვერ დაკარგავთ. და ყველა ქვეყანას თავისი პრინციპები აქვს, ხო? მაგრამ ძალიან გამოსადეგარია ესეთი თემა იცოდეთ, როდესაც გადაწყვეტილებას ხდებით, რომ სადმე რაღაცაში ჩადოთ ფული, ასე ვთქვა, მარტივად, გლეხურად რაღაცაში ჩავდოთ ფული, ამ შემთხვევაში ძალიან გამოსადეგარია. და თუკი თქვენ ხართ უკვე პარტნიორი Skyward Community-ის, მაშინ აქ ყველა შემთხვევაში უნდა ისწავლოთ და იცოდეთ, რას მოგინდათ, როცა ხართ პარტნიორი, თქვენი თითოეული ინვესტიცია, რასაც აკეთებ. ზოგი არის პარტნიორი აქციონერი და ერთადერთხელ აქ რაღაც პაკეტი ნაყიდი, მნიშვნელობა რა აქ რა პაკეტი, ერთადერთხელ და ეყოფა ის, იმიტომ რომ შეინახავს და მე ამას რაღაცაში მაინც გამოიყენებს, ან თუ დაკარგავს
დიდად აღასრულებული, მაგრამ წარმოიდგინეთ, ისეთ ეტაპს დაფრო შემდეგ და საფორტო ბიჟაზე გასული შემდეგ რომ გახდეს ერთი აქცია 1 დოლარი, როგორ ხასიათზე დადგებიან ის ადამიანები, ვინც წლები ჩვენთან აქ ურთიერთობაში არიან წლები, მაგრამ ერთ პაკეტზე მეტი ეთვა ვერ გადაწყვიტეს, არ გადაწყვიტეს, ჩათვალეს რომ ნუ ეხლა თუ დავკარგავ ეს, მაგრამ თუ მოიგებ, თუ მოიგებ სამხელა გულიწყვეტა, იქნება რომ შენს ხელში გაიარა რამდენიმე აქცია და შენ ეს გადაწყვეტილება ვერ მიიღე, რომ თქვა თვეში მუდმივად გადაგეხადა 25 დოლარი, ან 50 თუ არის მუდმივად. თვეში 25 დოლარი მუდმივად. სულ კონდეს განმარება გახსნელი მუდმივად, სანამ დაიხურება 15 ეტაპი. ისიც რა სენსორს ეს არის დაგროვილი კაპიტალი, რომელიც ერთშენია დღეს იფეთქებს და აი ასეთი დიდი რაოდენობის გახდება თქვენი თანხა. ესეთი წინადადებები, ასეთი პროექტები, ასეთი ინოვაციური ტრანსპორტი და რევოლუციებისა ტრანსპორტო ინდუსტრიაში და რომელიმე ინდუსტრიაში ძალიან იშვიათად ხდება, ისე როგორც კიდევ დაუბრუნდები, ისე როგორც კავშირგაბმულობაში მოხდა. ჩვენ ვიყავით რიგითი თანამშრომლები და ასეთ საკითხებში ჩვენ არ მონაწილეობდით, მაგრამ ვინც მონაწილეობდა, დღეს კომპანიის მფლობელები არიან მეგობრებო. ვინც მიიღო მონაწილეობა გლობალურად ამის ცვლილებაში, რომ ინტერნეტიზაცია მოხდარიყო ქვეყანაში, ის ადამიანები დღეს არიან დიდი კომპანიის მფლობელები და ქსელების მფლობელები და მობილური სისტემების მფლობელები არიან. გასაგებია, ჩვენ ხელ არ გვეწიფებოდა იმ დროისთვის, ვიყავით რიგითები. დღეს ანატოლი მინსკის თავაზობს თითოეულ რიგით ადამიანს. თითოეულ რიგით ადამიანს თუ კი გაიაზრებს, რა შეიძლება მოყვეს მის ინვესტიციას სულ ცოტა ხანში, თუნდაც 1 წელიწადში, 2 წელიწადში, 5 წელიწადში, ხო? კარგად გავიაზროთ, მიხვდებით, რომ თუნდაც ყოველ თვიური 25 დოლარი შენატანი, ან 50 დოლარი შენატანი აქციებზე, იმიტომ რომ 25 დოლარი და 50 დოლარი ნამდვილად ერთი თვის განმავლობაში, დათვალეთ დღეში რამდენი დოლარია, დათვალეთ დღეში რამდენია დოლარიც კი არ გამოდის და აი ამაზე უარს ვამბობთ, რომ ჩვენ ერთხელ ვიყიდეთ და მორჩა მეტი არ გვინდა. გააკეთეთ მუდმივად პაკეტების შეძენა, იმიტომ რომ დარჩა ძალიან ცოტა დრო და ნამდვილად ასე ვთქვათ სინანული იქნება შემდეგ, რატომ მეტი არ შევიძინე. რატომ მეტი არ შევიძინე, ასე რომ გისურვებთ ყველა წარმატებას, წესვლას. ვცდილობ ხოლმე რომ თვითონ ტრენინგზე რაიმე სიახლე მოგცეთ, რამე სიახლე მოგაწოდოთ, რომ იქნებ მეტი უკეთესობა მოხდეს თქვენ ცხოვრებაში და ჩვენ ცხოვრებაშიც. ავეცდები ამის მერეს, დიდი მადლობა, ვინც ჩემთან ერთად იყავით, კარგად სამდებოდ და ნახვამდის. შეხვედრამდე.